მე სიტყვა გითხრათ. მე გახლავთ ბაქარ ყავინაშვილი, რომელიც შემოუერთდი კომპანია MWR Lives და რატო შემოუერთდი პირველ რიგში? პირველ რიგში იმიტომ შემოუერთდი, რომ აქ დავინახე ისეთი შესაძლებლობა, რომელიც არასდროს არ მქონია და ვერსად ვერ დავინახე. სამოგზაუროდ არის იდეალი, რომ კომპანია ასე რო ვთქვათ, ყულობაში თვითონ გიგროვებს თანხას და ვეღარასდროს ვერ იტყვი, აი მე თანხა არა მაქვს, როგორ წავიდე, რა გავაკეთო და ასე. მეორე კიდე ყველაზე ძალიან რაც მომეწონა მე ჩემი გამოცდილებიდან რაც შემიძლია ვთქვა, მეორე ვარ უკვე ამ ხელა შეხვედრაზე, პირდაპირ პრეზიდენტთან, ასე რო ვთქვათ, მჭიდრო კონტაქტით, ხო? ადამიანი, რომელიც არის, რა ვიცი, უბრალო ადამიანი, ბატონი იური აშუროვი, ვინც შექმნა ეს უნიკალური კომპანია და ეს სქემა შეიმუშავა, რომ ჩვეულებრივ ადამიანებს, როგორც მე ვარ და კიდევ ბევრი, არ არის საჭირო მილიონერი იყო, რომ მთელი მსოფლიო მოიარო. ამ კომპანიას აქვს ეგ რესურსი და მინდა რომ ყველამ გაითავისოს და როგორც ეხლა მე ვარ გახარებული და აგერ 7000 ერთნაირად მოაზროვნე ადამიანების გვერდში, რომლებიც ზოგი მილიონერები არიან, ზოგი მომავალი მილიონერები, ამას დავამატებ აუცილებლად, ადამიანი რასაც მოინდომებს გულით და პატარ-პატარა ნაბიჯებს გააკეთებს ყოველ დღე, აუცილებლად დიდ წარმატებას მიაღწევს, რა ვიცი და ბოლოს რას დავამატებ რა, სხვანაირად დავიწყე აქედანაც აზროვნება, მთავარია აქედან შევიცვალოთ ყველა, გვინდა თუ არა ჩვენი ყოფილი ცხოვრება შევცვალოთ უკეთესობისკენ. თუ ჩვენ კომფორტულ ზონაში ვგრძნობთ თავს კარგად, კი ბატონო, მაგრამ მე ბევრი რამე დავინახე, შევიცვალე კიდევაც და ვაპირებ წინ სულას. მადლობთ ყურადღებისათვის. გირჩევთ, მალე შემოგვიერთდეთ, რათა აი ეს საოცრება არ გამოტოვოთ. მადლობა. მადლობა.